უცხოეთის ახალი ამბები, ეგვიპტის ახალი პრეზიდენტი დღეს ფიცდადებს საზეიმო ცერემონიას საკონსტიტუციო სასამართლოში შედება წინა პრეზიდენტებმა ფიცი პარლამენტში დადეს, თუმცა სამხედრო საბჭოს რადაწყვეტილებით საკანონმდებლო ორგანო რამდენიმე კვირის წინ დაითხოვეს. ფიცის დადებამდე მუსლიმანი ძმების გამარჯვებულმა კანდიდატმა ქაიროში ტახრირის მოედანზე შეკრებილ მხარდამჭერებს მიმართა. მოჰამედ მორსემ პირობა დადო, რომ ყველა მოქალაქის უფლებას დაიცავს. ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების ჩავარდნიდან თითქმის სამი თვის შემდეგ გაეროს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა სირიაში სამოქალაქო ომის შესაჩერებლად ახალი პროექტი მოამზადა. ანანის ჯერმასთან დაკავშირებით პეტერბურგში ერთმანეთს რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრი და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი შეხვდნენ. სირიის სამოქალაქო ომთან დაკავშირებით რამდენიმე საათში ჟენევაში გაეროს შეხვედრა გამართება, რომელსაც ორგანიზაციის სპეციალური წარმომადგენელი კოფი ანანი ხელმძღვანელობს. ანანის ახალი პროექტის მიხედვით სირიაში თანხმობის ხელისუფლება უნდა შეექმნას, რომელიც როგორც ასადის მთავრობის წევრებით, ასევე ოპოზიციონერებით დაკომპლექტება. შვეიცარიაში დაგეგმილ შეხვედრას შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანი დაესწრება. შეხვედრამდე ერთი დღით ადრე ჰილარი კლინტონი პეტერბურგში სერგეი ლავროვს შეხვდა. ვგრძნობ, რომ ჩემი კოლეგის ჰილარი კლინტონის პოზიციები შეიცვალა. არანაირი ულტიმატუმი არ ყოფილა, არ იყო საუბარი, რომ დოკუმენტი, რომლის შესახებაც უნდა გაიმართოს საუბარი, შეუცვლელია. ასეთი განცხადებები მხოლოდ სახელმწიფო დეპარტამენტსა და თეთრ სახლში გაკეთდა, მაგრამ ამ შეხვედრაზე მსგავსი საუბარი არ ყოფილა. რუსეთი გარეშე ძალების ჩარევას და ასადის რეჟიმის შესვას ეწინააღმდეგება და მოლაპარაკების პროცესში ირანის შართვას მოითხოვს. ლავროვის უწყება არც გაეროს ახალი პროექტით არის გამოყოფილი. ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით სერიოზული აზრთა სხვაობა არსებობს. ძალიან რთული იყო დისკუსიაში ქვეყნების მოწვევა. რუსეთის წინააღმდეგ ამერიკის მხრიდან გადაულახავი წინააღმდეგობა მოხვა, რაც ირანის მოწვევას უკავშირდება. ასეთი მნიშვნელოვანი მოლაპარაკებების პროცესში ირანი და საუდის არაბეთი კარს მიღმა აღმოჩნდნენ. კოფი ანანის ახალ გეგმას ეწინააღმდეგება სირიის ოპოზიცია. მეამბოხეები რეჟიმის შესვლას ითხოვენ და ასათან ერთად მთავრობის შექმნას არაპირებენ. ექსპალიანი მიწისძვრა დასავლეთ ჩინეთში სტიქიის შედეგად რამდენიმე სახლი დაინგრა, დაშავებულია 17 ადამიანი. მსხვერპლის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ძლიერი ბიძგების გამო ქალაქ ურუმთის მოსახლეობის ნაწილმა მთელი ღამე ქუჩაში გაათენა. ნიუ-ჯერსიში ქალაქ ვინიერ ჩავიდა თუ ეწვია გარეული ცხოველი ქალაქში ტყიდან ჩავიდა და ცენტრალურ საცხოვრებელ უბანში ხეზე აძვრა. ადგილობრივების განცხადებით ქალაქში სამი დათვი შეამჩნიეს, თუმცა პოლიციელებმა მხოლოდ ერთ მადრას მიერგნეს. ერთი წლის დათვი სპეციალურ იარაღის საშუალებით დააძინეს. ქალაქში გამოჩენილი დათვის სანახავად ასობით ადამიანი შეიდრება. გარეული ცხოველი ტყეში გაუშვეს.